პირველ რიგში კომენდანტის საათის შემოღებას აქვს თავისი გაწერილი წესები. ამას სჭირდება პრეზიდენტის განკარგულება და სჭირდება პარლამენტის თანხმობა. ბიძინა ივანიშვილი, რომელიც ყველა ინსტიტუტი გაუქმა, არ სჭირდება არც პრეზიდენტი, არც პარლამენტი. მან გადაწყვიტა, რომ როცა მოუნდება კომენდანტის საათი გამოაცხადოს, შემდეგ როცა მოუნდება ეს გააუქმოს. რა თქმა უნდა, შეზღუდვების დაწესება ხდება ქართული ოცნების პოლიტიკური გეგმების შესაბამისად და ამიტომ ასეთი ტიპის კომენდანტის საათი ვერ აღიქმება სერიოზულად. ეს არ არის კანონის დაცვით შერჩეული შეზღუდვითი ღონისძიება, ეს არის ბიძინა ივანიშვილის და კობახიძეების ხუშტურზე გამოცხადებული შეზღუდვა და შესაბამისად ის, რაც არ არის კანონიერი, ვერ ჩაითვლება კანონის დარღვევად. რაც შეეხება ჯარიმებს და დამოკიდებულებას ახალგაზრდების მიმართ პოლიციის, რომელიც ჩვენ დავინახეთ, ეს იყო ქმედება ინსტიტუტის, რომელიც მოწოდებული არა საკუთარი მოქალაქეების დაცვისთვის და ქვეყანაში წესრიგის დამყარებისთვის, არამედ ეს იყო ქმედება ინსტიტუტის, რომლის მიზანი არის ერთადერთი და მოტივიც არის ერთადერთი დაიცვას ბიძინა ივანიშვილის სიმშვიდე. ჩვენ ნახეთ, რომ ფიზიკურად გაუსწორდნენ აქციის მონაწილეებს და ეს აუცილებლად უნდა იყოს დასჯადი დღეს თუ არა ხვალ პოლიციელებმა, რომლებმაც სემეს ახალგაზრდები უნდა აგონ ამისთვის პასუხი. რაც შეეხება დაკავებებს აქტივისტების, ესეც იყო პოლიციის კანონს მიღმა ქმედება.